საღამომშვიდობის კვლავ დღეს სამშაბათია და როგორც იცით თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას იწყებს გადაცემა Art Express-ი. მე ხათუნა მანაგაძე ვარ და თქვენთან ერთად ძალიან ბევრ საინტერესო მოვლენაზე ვისაუბრებ. თუმცა აქ მანამდე კი ვიტყვი, რომ ზაფხული როგორც წესი ბათუმში ძალიან დატვირთული და ძალიან საინტერესოა. სამწუხაროდ ჩვენს გადაცემას არ აქვს საშუალება იმ დროს ინფორმაცია მოგაწოდოთ, თუმცა ვიცით, რომ ეს ყველა მოვლენა, რომელმაც ჩაიარა, ესე ვთქვათ, ბათუმის ზაფხულში ძალიან წარმატებით და საინტერესოდ შუქდებოდა სხვადასხვა მედია საშუალებების და ჩვენი ტელევიზიის საინფორმაციო სამსახურის მიერ. აქვე გეტყვით იმასაც, რომ მე გამოვყოფდი ბოლოდროინდელი მოვლენებიდან ერთ-ერთს, ეს გახლავთ ალპური ზონის თეატრების ფესტივალი, რომელიც მე ვფიქრობ ძალიან წარმატებული იქნება მომავალში და მას ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს, იმიტომ რომ თეატრი, რომელიც ხულოში მდებარეობს, ასეთ სიმაღლეზე საქართველოში რეალურად არ არსებობს და ჩვენ მალე გვექნება საშუალება ამ ფესტივალის მეშვეობით ვნახოთ ზუსტად აი სხვადასხვა ალპურ ზონებში განთავსებული თეატრების შემოქმედება და ვფიქრობ ეს იქნება განსაკუთრებული მოვლენა ჩვენი რეგიონისთვის. რაც შეეხება თეატრს, აქვე გეტყვით იმასაც, რომ მართლაც დრამატული მოვლენები ვითარდება ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო დრამატულ თეატრში, თუმცა ამ ეტაპზე ჩვენ არ ვაპირებთ ამ თემაზე მსჯელობას 22-ში, როგორც ვიცით, 22 სექტემბერს არის დასის შეკრება და მხოლოდ ამის შემდეგ, როცა უკვე გარკვეული გადაწყვეტილება იქნება მიღებული, გვექნება საშუალება ვისაუბროთ დასის წევრებთან. ახლა ვაგრძელებთ გადაცემას და ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილი მინდა დაუთმო ადამიანს, რომელმაც თავისი ხანმოკლე სიცოცხლის მანძილზე ძალიან ბევრი რამ მოასწრო, ბევრი რამ გააკეთა იმ დროს, როცა მასაც სჭირდებოდა მხარდაჭერა, ბევრ ადამიანს გაუხსნა გზა მომავლისკენ, ბევრი ადამიანი დააჯერა საკუთარ შესაძლებლობებში და როგორც ყველამ ვიცით, ოთარ ქათამაძემ, მსახიობმა, დრამატურგმა და რეჟისორმა რეალურად ძალიან ბევრი საინტერესო მოვლენა დატოვა. მას ასე ოთარ ქათამაძე ანა ვაშაყმაძის სიუჟეტში. სამოთხეში ვარ, სამოთხეში. შენთან რამდენი სიტყვა შენთან რამდენი გულწრფელი ალესი რამდენი სიმღერა შენთან ახებასო ალამაზი ვარ ღმერთო ბათუმის დრამატული თეატრი, სახლი, რომლის სცენის მტვერი მისთვის ჟანგბადივით იყო. ოთია აქ 19 წელი მოღვაწეობდა. ჩემი პირველი პარტნიორები იყვნენ ოთია ქათამაძე, თეონა შამილაძე და ქეთო ეგუტიძე. სცენებს ვაწყობდით როგორ იცი, ჰოპ, ეხლა წამოდი, არა, ახლა აქეთ მოდიხარ, ეხლა აქ, ესე უნდა გააკეთო, ეხლა უნდა გაიცინო და იმახსოვს გიორგი თავაძე იჯდა და ამბობდა, რომ ეს ჩემი რეპეტიციები არა. ოთიასთვის არ ვიცი, ეს თეატრი იყო მთელი გული. მთელი სული, სიყვარული. ყოფილიყავი ოთიას პარტნიორის სცენაზე, ეს იყო უდიდესი პატივით და ფუფუნებაც. აი შეგეძლო რომ უბრალოდ ესე ფეხი ფეხზე გადაგედო და დაგესვენა. ხანუმაში შევხვდით ბოლოს, ერთმანეთს სამწუხაროდ ეგ აღმოჩნდა ჩვენი ბოლო სპექტაკლი. ოთიას ბევრჯერ უნდოდა აქ სპექტაკლის დადგმა მის თეატრში, ძალიან უნდოდა და ამაზე ძალიან ტკიოდა გული და სამწუხაროდ სულ ისე ხდებოდა, რომ ვერასდროს ვერ მოახერხა დადგმა. ოღონდ ეს მისი დამსახურებით არა, რა თქმა უნდა. ჩვენს თეატრში, მის ოჯახში ოთიას სპექტაკლები მინდა რომ ჩამოუტანოთ ბათუმელ მაყურებელს. დარწმუნებული ვარ, რომ ეს მხოლოდ ჩემი სურვილი არ არის, ეს არის ჩემი მთელი კოლეგების სურვილი და მისი ოჯახის სურვილი და პირველ რიგში ოთიას სურვილი და ახლა იმისიც მჯერა რომ აქ არო. კაი გოგო, კაი, თუ დაიწყო არ გაჩერდება. აი მართლა წარამარა ჩამესმის ხოლმე მისი ხმაყურში. ბიჭი სტუდენტობის წლებიდან ზრდასრულობამდე. სხვისი წარმატების გამზიარებელი. ოთია როგორც სანდო მეგობარი. მას იმდენად უყვარდა ბათუმი, რომ ვერ გაძლო თბილისში, მიუხედავად იმისა, რომ მას არც როლები აკლდა, არც შემოქმედებითი პროექტები, წამოვიდა ბათუმში და თავის ქალაქს შეწირა და მოახმარა ფაქტობრივად მისი რესურსი. იყო საოცრად გულწრფელი და
თუ ის არ იყო გულწრფელი, იყო ძალიან დიდ დისკომფორტში. ამის გამო ის ვფიქრობ, რომ ჩემზე მეტად თავისუფალი იყო და არასდროს არ მალავდა თავის შეხედულებას. ამის გამო შეიძლება ის ბევრჯერ დაისაჯა კიდევაც, მაგრამ იყო ბედნიერი, ერთხელ რო შეხვედრილიყო ადამიანს, ის ადამიანი მერე იტყოდა ოთიაზე, რომ ეს არის ჩემი მეგობარი. ხშირად ამბობდა ხოლმე, რომ გასაჭირში უფრო უდგებით ადამიანები გვერდით, მაგრამ აი როცა ლხინში გვერდში ვდგავართ და ერთმანეთს წარმატებას მულოცავთ, ეგ უფრო მნიშვნელოვანიაო და ასე იქცეოდა ყოველთვის სხვათა შორის. 14 წლის წინ მსახიობებმა თეატრიდან ძველი ბათუმის ქუჩებში გადაინაცვლეს. ოთია, როგორც ინოვაციების ავტორი. ჩვენ თამაშობდით წინა საუკუნეების სპექტაკლს და ფურფუშელებიანი კაბა გვეცვა, კლასიკური ვარცხნილობები გქონდა, ფერი, კანის ფერიც კი თეთრი უნდა გქონოდა და ეს ოთოსთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი და შუა გაგანია ზაფხული იყო და გაგვაფრთხილა რომ აი ეს ზაფხული ცოტათი მოითმინეთ, არ გაირუჯოთ, ჩემთვის გააკეთეთ ეს საქმე. ჩვენს დავთანხმდით რა თქმა უნდა, თუმცა ისეთი კარგი ამინდები იყო, რომ წავედით აკვაპარკში. მუქი წითლები ვიყავით რამდენიმე დღით ადრე სპექტაკლამდე და ოთოს თვალები არ დაგვავიწყდება არასდროს. განა გაგლანძღა, განა გვიყვირა, წიოკი მოგვიწყო არა. სინდისი გვქენჯნი და მისი მხოლოდ ერთი მზერით, რომ ჩვენ ეს გავაკეთეთ და ისე პროფესიონალურად არ მივუდექით ამ საქმეს, როგორც თვითონ უდგებოდა. დარწმუნებული ვარ, რომ აი მაღლაც თავის თეატრს შექმნის ცაში და ესე აახმაურებს ახალგაზრდებს, როგორც ჩვენ აგვახმაურა ოდესღაც. იყო ამბობენ ადამიანზე, რომლის შესახებ მოგონებები გრება. ოთია კი აქ არის. ახმეტელის სცენაზეა. 44 სეზონს ხსნის და ვინ იცის, რომელი თეატრი იქნება შემდეგი. მისი სპექტაკლები მისი ანარეკლი იყო. მინდა რომ ყოველთვის ეს სახელი და გვარი ახმეტელის თეატრის აფიშაზე იყოს და შევინარჩუნოთ ეს სპექტაკლები. ჩვენ ყველაზე ძველი სპექტაკლი ისე ვთქვათ, მისი პიესის მიხედვით დადგმული აივანი გვაქვს, ამიტომ უნდა გაგვეხსნა სეზონი. მაყურებელი ძალიან ელოდებოდა და ელოდება და ამ დღეებში სუსტად ეს ხდება. თუ ოთო იყო თეატრში არ არსებობდა სიჩუმე და ყოველთვის მის გარშემო ისხდნენ ადამიანები, რომლებიც ძალიან ბევრს იცინოდნენ ან ისმენდნენ რაღაც გასაოცარ საინტერესო ისტორიას და მისი სპექტაკლებიც ესეთია. თუ მას არ ექნებოდა ის თავისუფლება, რაშიც თავის გულწრფელობას და გულწრფელებიდან გამომდინარე უდიდეს ფანტაზიას, რაც მას გააჩნდა, ვერ განახორციელებდა, საბედნიეროდ განახორციელა. ჩვენ სულ კამათობდით, იმიტომ რომ სულ არა ის უნდა დავდგა, არა ის უნდა დავდგა, ჩემი პასუხი იყო ორივე დადგი, სამივე დადგი. ბიჭი ხრინწიანი ხმით, ხვეული თმით და გულში სამშობლოს სიყვარულით. ოთო იყო ადამიანი, რომლის ასე ვთქვათ, ნიშაც იყო, რომ მის ირგვლივ შეეკრიბა კრეატიული, კეთილი, სამართლიანი ადამიანები და ისეთი ადამიანები, რომლებსაც უყვარდათ როგორც ხელოვნება, ასევე თავისი სამშობლო. ყოველთვის იდგა წინა რიგებში, ყოველთვის იყო ყველაზე ხმამაღალი და ნუ ამ ყველაფერმა რა თქმა უნდა მას შეუქმნა ბევრი სხვა პრობლემა. ძალიან ბევრი მხრიდან ცდილობდნენ, რომ რაღაცა შეეზღუდათ, დაიბლოკათ, გაიჩუმებიათ, მაგრამ ვერ გააჩუმეს. მისი სურვილი იყო ის, რომ ეცხოვრა დამოუკიდებელ ევროპულ მშვიდ ქვეყანაში, სადაც ყველა ადამიანს უფასდებოდა თავისი შრომა, ყველა ადამიანის აზრი და უფლება იქნებოდა დაცული. და ეს არ უნდოდა მხოლოდ მისთვის, ეს უნდოდა თავისი შვილებისთვის, ჩვენთვის, თავის მეგობრებისთვის, თანამოქალაქეებისთვის და ზოგადად ქვეყნისთვის, როცა ის ქვეყანა იქნება იმ რელსებზე, რა რელსებზეც ოთოს უნდოდა რა ყოფილიყო. ყველაზე ამაყი ვიქნებით ჩვენ მისი მეგობრები, რომლებიც ვიდგებით ისევ იქ, სადაც დაგვტოვა ოთო. რა იდეითაც დაგვტოვა ოთო. ზარი რეჟისორთან და პროექტები, რომლებიც ერთი ინგრედიენტით, სიყვარულით მზადდებოდა. მოვიდოდა რაღაცა აზრი, რომლის განხორციელება მოითხოვდა უზარმაზარ ფინანსებს, მოითხოვდა უზარმაზარ ძალისხმევას და პირველი, ვისაც მიმართავდი, იყო ოთო.
პირველივე პასუხი იყო ასეთი. მორიგი ავანტიურა. ქონდა საოცარი უნარი ეს სიტუაცია, რაც ტიპიურ კლასიკურ ოპერაში არის, გადმოეტანა რაღაც განსხვავებულ, უფრო მარტივად აღსაქმელ, უფრო თანამედროვე და ამავე დროს რაღაც თითქოს ყოველდღიურ გარემოში, რასაც ეჯახები ყოველდღიურად, მაგრამ არ აფიქსირებ. როცა პირველად აი ერთ-ერთი სოლისტი იატაკზე დაწვა და ვიღაცამ ფეხი დაადგა, აი შეიძლებოდა შოკში ჩავარდნილიყო ნებისმიერი ვოკალისტი, მაგრამ იმდენად მისაღები იყო ყველა ნიუანსი, რაც კეთდებოდა ამათთვის, რომ ვიზრდებოდით ყველა ერთად. მე ერთადერთი ეს ვიცი, რომ უბრალოდ ამ პროექტებს არ გავიმეორებ, უბრალოდ ვერ გავაგრძელებ, იმიტომ რომ არც ვაპირებ ვეძებო ვინმე, ვინც ამას გააკეთებს. მე მინდა წარმატება უსურვო საოპერო მიმართულებას და აუცილებლად მოძებნიან ეს უნდა გაგრძელდეს რეალურად, მაგრამ ჩემთვის იცით რა, ეს ეტაპი დასრულდა. დასრულდა, იმიტომ რომ ძებნას აზრი არ აქვს რა. ოპერა და სამსახიობო ოსტატობა. ოთია, დარბაზში მკაცრი რეჟისორი, სცენის მიღმა კი მეგობარი. პირველად აი ამ დარბაზში შევხვდი მას. მისთვისაც ახალი იყო სხვათა შორის ეს ჟანრი და ვცდილობდა რომ აი ძალიან მოგებოდა და ყველაფერს ერთმანეთს ვეკითხებოდით. თუ გადაიხარხარებდა როგორც იცოდა მან რეპეტიციებზე, ეგ იყო ძალიან დიდი, შენს გეცინებოდა შენ დაუნებურად. უანგაროდ შეიძლება ითქვას, ყველაფერს დებდა მისას რაც ქონდა. რესურსი, ნებისმიერი ადამიანური რესურსი იქნებოდა თუ ესა თუ მატერიალური, ყველაფერს გაძლევდა, რომ შენ შეგექმნა რაღაცა პროდუქტი. და ეს იყო მისი ძალიან დიდი სიკეთე ჩვენდამი. როდესაც უკვე გავდიოდით კარს მიღმა, ერთი გზა გვქონდა სახლისკენ სულ და გორგით რო ჩავუყვებოდით. კიდევ სხვა თემებზე საუბრობდით, შეიძლება იყოს ცხოვრებისეული. ძალიან ბევრი რჩევა მიმიღია მისგან, არა მარტო ჩემს პროფესიაში, არამედ ცხოვრებისეულში. ჩემი სიცოცხლე ამ სიტივსება, ჩემი სიმღერა ამზე სუმღერის სამიდო ვარ მე მალარ შენთან მხოლოდ შენთან. დავბრუნდით სტუდიაში, ვაგრძელებთ გადაცემას, ცოტა რთულია, მაგრამ უნდა გავაგრძელოთ. მე ხა წავიკითხავ ერთ ფრაგმენტს. ბათუმი ჩემი ქალაქია, ბულვარის გასწვრივ თეთრი ბალუსტრადით. სანაპიროდან მთისძირამდე გაყვანილი პარალელური და პერპენდიკულარული ქუჩებით, ქუჩაბანდებით. აქ დავიბადე, აქ ვცხოვრობ, აქ მყუდროდ გრძნობ თავს. თავისებური თვითმყოფადი თბილი და სუფთა ქალაქია, ევროპულის მსგავსი, ჩემი ბათუმი. უწინდებურიერი დაკარგული აქვს, რომელშიც უდრტვინველი ბავშვობა გავატარე, თუმცა მაგნოლიისა და მანდარინის აყვავებული ბაღების მათრობელა სურნელი გაზაფხულზე ისევ ვრცელდება ჩემს ქალაქში. იდილიური გარემოა დილაობით ზღვაზე, რომელსაც შავი ქვია, ცისფრად კი ლივლივებს. იკარგება ჰორიზონტის ხაზი. სხვადაცა ერთიანდება განუსაზღვრელ სივრცეში, რომელიც გადაეფინება მძინარე ქალაქს და მერე გამოანათებს აისის სფერები. ეს არის აკროსტიხი პროზაში. მე ახლა ვკითხულობდი ქალბატონ ნინო ნიჟარაძის მორიგი წიგნის შესავლიდან ფრაგმენტს, სადაც ის თავის ბათუმზე საუბრობს. ჩემი წილი ბათუმი, ასე ქვია წიგნს. ქალბატონო ნინო, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მე უბრალოდ არ მინდა ყურადღების მიღმა დავტოვო, რაც იყო ცოტა ხნის წინ რაც ვნახეთ. სწორედ ეს ნაწილი თქვენი წიგნის დასაწყისი გრძელდება ფრაზით, რომ დილით ვიღაცა გამოაკლდება ქალაქს, მერე ვიღაცა დაიბადება და ასე ხდება შეცვლა და შევსება, ესე ვთქვათ. აი ცოტა გვიან რომ გამოსულიყო ეს წიგნი, რა ადგილი ექნებოდა ოთოს? მე მინდოდა ამით დამეწყო სწორედ ოთია 7 წლის ასაკში სტუდია მთიებში დადიოდა ჩვენ სტუდიაში და არც მეტი არც ნაკლები დავაკავეთ სპექტაკლში, საბავშვო სპექტაკლში
სადაც ლუარსაბს განასახიერებდა. ეს რა თქმა უნდა პირობითად, მაგრამ მინდა სიამაყით თქვა, რომ თეატრი ოთიასთვის დაიწყო სწორედ ჩვენ სტუდიაში მთიებში. თანაც ბესო კუპრეიშვილის დიშვილია და ბესო იყო ჩვენი პირველი რეჟისორი. ამეთი მინდა დავიწყო. რაც შეეხება ჩვენი წილი ბათუმის შესახებ, ის მინდა გითხრათ, რომ წარწერას რო ვაკეთებ წიგნზე, ჩვენი წილი ბათუმი გვაქვს ყველას და ოთიამ წაიღო თავისი წილი ბათუმი, რა თქმა უნდა. გათელში ამყოფობს ღმერთმა. თუმცა დატოვა ძალიან დიდი ენერგია და ძალა, რომელიც არ გვანებებს თავს და სხვათა შორის ეხლა რო სიუჟეტი დავასრულეთ. აი არ არსებობს შემთხვევა და სადღაც 40 წუთი არაპირებდა ეს სიუჟეტი სტუდიამდე მოღწევას და აი ძალიან დიდი ძალის ხმევა დაგვჭირდა, ასე რომ ყოველთვის გვერევა ხოლმე იქედანაც. ხო, დიახ. ეხლა რაც შეეხება, როცა ქალბატონმა ნინომ ეს წიგნი მაჩუქა, ასეთი რაღაცა მითხრა. ინსტრუქცია მოყვა თავიდანო პირველი გვერდი წაიკითხეო და წიგნის კითხვა ახლა ხო ეზარება ყველასო და მეო ბოლოშიო მიყევე და ვინცო მოგეწონებაო ისო ამოარჩიო. სხვათა შორის მინდა გითხრათ რომ მართლა ერთი ამოსუნ თქვი წავიკითხე, იმიტომ რომ იმდენი ნაცნობი ადამიანია. ხო. იმდენი უცნობი და ნაცნობი სიტუაცია და მე აი ყოველთვის წინა შემთხვევებშიც მithქვამს რომ არის საოცარი უნარი ისეთი სიტუაციების გახსენების, რომ ცოცხლად შეგიძლია წარმოიდგინო. აი ამდენი მოგონება, ასეთი, იცით როგორი, სავსე სიცოცხლით და ასეთი ენერგიით, რომელიც გადმოდის აი ამ მოგონებიდან თითქოს იქ ხართ. აი როგორ გახსოვთ ეს ყველაფერი? ამდენი. და ეს ხო მარტო აქ არ არის. მე იმდენი რამე გაგახსენდება კიდევ ძალიან გული გწდება რომ ვაიმე ეს როგორ არ მახსოვდა ეს როგორ არ მახსოვდა ძირითადად მინდა გითხრათ რომ მთელი სიცოცხლე ბავშვობიდან როცა მივხვდი რომ მანდა მეც ბევრი მსმენელი არ მყავს ამიტომ გაზიარება ჩემი ფიქრების აზრების და სიხარულების ასე ვთქვათ ყოველთვის გადავწყვიტე რომ დამეწერა რაღაც დღიურების სახით. მაგრამ ეს ვიცოდი რომ დღიურში არ შეიძლება გრძელი ფრაზების და გრძელი მოთხრობების დაწერა, უნდა ყოფილიყო რაღაც მინიშნებები, რაც მნიშვნელოვანი იყო იმ მომენტში, იმ დღეს, იმ წელიწადს. და ესე შეგროვილი ბლოკნოტები მაქვს უამრავი. ზოგი გადავაგდე, იმიტომ რომ ფიქრობ რომ ჩემს მერე ეს არავის არ დაინტერესებს და ვისარგებლე ამ მონაწერებით იქიდან და ასე შევადგინე ეს ბოლო წიგნი. იცით რა, აი ძალიან ბევრი რესპონდენტი არა და აი ობიექტია ესე ვთქვათ, ძალიან ნაცნობი, როცა ისინი კითხულობენ აი ამას ყველაფერს. ხდება თუ არა შევსება ამ მოგონებების უკვე იმათი მხრიდან? ანუ გინდათ კითხოთ ვაგრძელებ თუ არა წერას. ვაგრძელებ ჩემთვის. იცით რა, მართლა იმდენად რთულია ამ ეპოქაში წიგნის კითხვა. პირველად ეს იცით როდის გამოვცადე. მე არა, მე საერთოდ არ სარგებლობ არც ინტერნეტით, არ გეგონოთ რომ ჩამორჩენილი ვარ. უბრალოდ ჩემი ეპოქა საკმარისია ჩემთვის და ცხოვრობ ისეთ გარემოში, სადაც ხელოვნება, მხატვრობა არის ჩვენი ძირითადი დატვირთა, ჩემი და ბესოსი, ჩემი საყვარელი მხატვარია ბესო რო იცოდეთ. ესე იგი და როცა წიგნს ჩუქნივი, რა თქმა უნდა ეს ბესოს ინიციატივით დავბეჭდე, იმიტომ რომ მე არ მქონდა ამის საშუალება, სურვილი კი მქონდა და როცა ვინმეს ჩუქნი წიგნს, აი ინსტრუქციას ვაძლევ, რომ მესმის რომ კითხვა ძნელია ახლა ამ ეპოქაში, ყველაფერი არის ინტერნეტში, იქვე კითხულობენ და იქვე ამთავრებენ ამას. მაგრამ ადამიანები, რომლებსაც მე ვჩუქნი წარწერით, სპეციალური წარწერით და ვიცი რომ ისინი წაიკითხავენ, მათ ზარს ყოველთვის ველოდები ძალიან. და იცი რა, ძალიან სასიამოვნოა ხოლმე,
ანუ ტყუილა არ დაგიწერია, აი ესეთი შეგრძნება მაქვს, ხო. ისეთი მომენტები ცოტა ჩემთვის, რასაც არ შევსწრები ვარ, ვერ შევესწრებოდი, მაგრამ იმდენად ხატოვნად არის ეს ყველაფერი აღწერილი, რომ აი წარმოვიდგინე იმ ფისოს ამბავი, ძაღლის, წაბანის ამბავი, აბანად ტკივილიანია ეს ყველაფერი. ტკივილიან ბავშვისთვის, ხო. და სხვათა შორის არის რაღაც დეტალები, ყველაზე მეტად რაც მომხდა და რასაც ჩავეჭიდე, აი ამას თუ წაიკითხავენ მშობლები, მიუხედავად იმისა, რომ არაჩვეულებრივ გარემოში აღიზარდეთ, აი მიხვდებიან სად, როდის შეიძლება უფრო მეტი დრო დაუთმო ბავშვს იმისთვის, რომ მისი ცნობის მოყვარეობა ცოტა სხვათა შორის, ხო, იცით რა, ბავშვებთან ურთიერთობა თელი სიცოცხლე მქონდა, რა თქმა უნდა, ბავშვობაში მეგობრებთან მე რა თქმა უნდა პედაგოგიც ვიყავი, ჩემი ბავშვები რომ მყავდა, ყოველთვის ფიქრობდი იმაზე, რომ ბავშვებზე უკეთესი მეგობრები მე არ მყოლია არასოდეს, არა ძალიან ბევრი მეგობარი მყავდა, მაგრამ იცით ცხოვრება ისეთია, ხო ხედავთ 20 აღარ გვყავს და ჩემი ასაკის მეგობრები თითქმის აღარ შემორჩა. ამიტომ არის წერა ძალიან სასარგებლო. ბავშვებზე ვლაპარაკობდით იმას, რომ აი 5 წლის ასაკში თუმცა ახლა უფრო განვითარდნენ ბავშვები და შეიძლება 4-3 წლის ასაკშიც ისეთ საინტერესო შეკითხვებს დაგისვამენ, რომელზეც ჩვენ უბრალოდ ვერ პასუხობთ. და ალბათ ამის თქმაც რომ ვერ პასუხობ, ეს უფრო სწორია, ვიდრე რაღაც ესეთი ხო, მოლოდინი შექმნა. ასეთი ექსპერიმენტი მაქვს გაკეთებული. ჩემი უფროსი შვილი ლუკა 5 წლის ასაკში ისეთ შეკითხვებს მაძლევდა და ვიწერდი ჩუმჩუმად რო არ დაენახა, ვიწერდი და მე ვერ პასუხობდი და თვითონ მის პასუხებსაც ვიწერდი. ეს იყო ძალიან საინტერესო, რა თქმა უნდა, ფანტაზიის და იმის ფეერვერკი. და რო გახდა 8 წლის, ანუ უკვე მეორე კლასში რო გადავიდა, ამოვიღე ეს ჩანაწერები და დაუსვი იგივე შეკითხვები. მაგრამ პასუხი მისი იყო ისეთი პროზაული, ისეთი ჩვეულებრივი, რომ გავოცდი. ამიტომ 5 წლის ასაკში მშობლებს ვაძლევ ასეთ რეკომენდაციას. ყველა შეკითხვა ჩაიწერონ, პასუხებიც ჩაიწერონ და გავლენის გარეშეა. ეცადონ რომ განვითარდნენ ასე. მაშინ გამოვა მხატვარი, მწერალი, მუსიკოსი, თუ ის პასუხები დარჩება. ახლა ჩვენთან პირველი შემთხვევაა, რომ ჩვენ არ საუბრობთ მხატვრობაზე და არ საუბრობთ ფერწერაზე და თქვენს აი ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივი იყო თქვენთან სტუმრობისას აი ეს ალბომი, რომელიც მაჩვენეთ, სადაც ძველი ჟურნალების ახალი სიცოცხლე იკითხება და პირველად რომ მითხარით ძალიან ბანალურად შევხედეთ, აი როცა გაიშალა, აქ იყო მთელი სამყარო, რომელიც არ არის მარტო იმ ეპოქისთვის დამახასიათებელი, რომელი ეპოქიდანაც ის ჟურნალებია, ხო? აი ეს დამოკიდებულება ზოგად სხვათა შორის ეს წიგნიც იგივე დამოკიდებულებაა და წინა წიგნებიც, რომ აი ხორცი შეესხას უფრო ნათელი გახდეს და უფრო ისეთი დასავიწყებელი არ გახდეს რაღაც ეპიზოდები. რა არიცით, აი ახლა თანამედროვე ახალგაზრდობას ხო გონია, რომ წარსულს უნდა დაემშვიდობო, წარსული არ არის საჭირო. არა, ყველა ალბათ ასე არ ფიქრობს, რა თქმა უნდა, მაგრამ უმთავრესად ასე ფიქრობენ და ერთხელ გადადვილია ასე ფიქრი. ერთხელ გადაცემას უსმენდი რადიოთი, ძალიან დიდი ხნის წინათ და გაუგნებული დავრჩი. იყო შედარება, ესე იგი, ამერიკელებიო იმათ წარსული არ აინტერესებდა, არც აქვთო ისეთი საინტერესო წარსული, რომ იმაზე იფიქრონ. აწყოში ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ შექმნან თავისი მომავალი. ახლა ქართველები სულ წარსულში იცქირებიან და წარსულით ცხოვრობენ თითქმის აწყოში ძალიან რაღაცა არაკომფორტულად გრძნობენ. დროებით არიან და თავისთავად დროებით არიან. არაკომფორტულად გრძნობენ თავს და საერთოდ ვერ ხედავენ მომავალსო.
ასეთ ფლათ არა ვარ, მაგრამ სხვათა შორის ამერიკაში ზუსტად ეს მოხდა, რომ მომავლის ყურებამ წარსული დაანახათ და წარსულის პატივისცემა სულ სხვა ფორმაში წამოვიდა. რა თქმა უნდა, ეს იყო რაღაც ფილოსოფიური მოსაზრება ერთი ადამიანის, ისევე როგორც არაფრით არ შეიძლება ვთქვათ ბათუმზე როცა ვლაპარაკობთ, რა პრობლემებია, რა შეიძლება, როგორ შეიძლება განვითარდეს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, წარსული არ უნდა დავივიწყოთ და ის ალბომები ერთი არა მაქვს, რამოდენიმე ალბომი მაქვს, რომელშიც აი ამოჭრილი გადასაგდები, აბა ხო ვერ შეაგროვებ ამდენი წლის ჟურნალებს არა და ჟურნალები მქონდა იცოცხლე ძალიან ბევრი. ძალიან წდება გული. აი ბოლოს იყო ძალიან საინტერესო ჟურნალი ომეგა. სასწაული მით ილუსტრაციებით და ძალიან საინტერესო ისტორიული და თანამედროვე და ყველანაირი ასალებით და გამოწერილი მქონდა მუზეუმში როცა მუშაობდი. დიახ. და დახურეს ეს ჟურნალი ალბათ ისე პოლიტიკური რაღაც მიზნებით, მაგრამ რა უნდა მექნა ამდენი ჟურნალებისთვის? ბავშვობიდანვე მიჩვეული ვიყავი, რომ ლამაზ რაღაცას რო დავინახავდი, ამოვჭრიდი და ხან კონვერტებს ვაკეთებდი, ხან სუვენირებს. ანუ მივხვდი, რომ მივანიჭებდი მეორე სიცოცხლეს. და ეს ძალიან საინტერესო რაღაც იყო, ჩემთვის იყო აი აბსოლუტური მოულოდნელობა და ჩვენ ბოლოსკენ მივდივართ ახლა და საკმარისი არ არის ეს ყველაფერი, რაზეც ვისაუბრეთ, მაგრამ აუცილებლად მინდა კითხოთ, ახლა ჩვენს უკან ტრიალებს ძველი ბათუმის კადრები, ეს შეიძლება ძალიან ძველიც არის, არც არათლა ძველი არ არის, სხვადასხვა პერიოდის კადრებია და ძალიან მნიშვნელოვანია ის მომენტი, რომ ჩვენ უკვე ბათუმს გარკვეულწილად აი ამ წიგნივით და თქვენი ალბომებივით ვეღარ მივცემთ აი იმ ახალ სიცოცხლეს ძველ შენობებს, ხო, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო. აი როგორ გესახებათ, ჩვენ ხავ ხედავთ, რამდენად ხდება урბანიზაცია, როგორ ხდება ქალაქის, როგორ გაიზარდა ქალაქი და როგორ დაიტვირთა. აი ამ ეტაპზე დღევანდელი გადასახედიდან თქვენი როგორც შემოქმედის თვალით, რა შეიძლება იყოს ბათუმისთვის გამოსავალი, რომ ჯერ კიდევ აი ეს ძველი რაღაც ისეთი ნიშან-თვისება შეინარჩუნოს. ვიცით რა, როგორც ცოცხალ ადამიანს, ქალაქი ხო ცოცხალი ორგანიზმია. აქვს სული, აქვს რაღაცა თვისებები, რომლებიც უნდა განავითარო, მაგრამ აი განვითარება რას ნიშნავს? რომ არქიტექტურა შეცვალო, ძველი შეცვალო ახლით, მაგრამ მოგონილით და მიმბაძველობით და რაღაცა ასე. ბევრი რო არ ვილაპარაკოთ ამდენი დრო ალბათ თქვენ არ აგაქვთ. არ გვაქვს. მე ასე ვფიქრობ, რომ თვით ქალაქ ბათუმს გარდა მერიის მუნიციპალიტეტისა, გარდა საკრებულოსი, გარდა კულტურის სამინისტროსი და ასე შემდეგ და განათლების უნდა ყავდეს ერთი ჯგუფი, არ ვიცი სად, რომელ დაწესებულებაში, ასე ვთქვათ, მეურვეთა, მზრუნველთა ჯგუფი, რომელსაც არ გამორჩება ის, რაც მნიშვნელოვანია. რომელშიც შედის შემადგენლობაშია ხელოვანი, არქიტექტური მხატვარი, რა ვიცი, ბიზნესმენი, არ ვიცი, აი ყველა ფენა შეიძლება ასე ვთქვათ და ყველა კატეგორიის ბათუმელი. იმიტომ რომ საერთო აზრიდან ერთი ძალიან საჭირო და საყვარელი და მისაღები აზრის გამოტანა ალბათ უფრო უპრიანი იქნება. მაგრამ ვიცი რომ ეს არ გაკეთდება. ისევე როგორც არ გაკეთდა არც ერთი ჩემი ესეთი ფანტასტიკური იდეები.
სამწუხაროა ეს ყველაფერი, უბრალოდ ჩვენ თვალს ვაჩვევთ ამას ყველაფერს და ჩვენს ირგვლივ მერე ნელ-ნელა ქრება ძალიან მნიშვნელოვანი რამ და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ ადამიანები, რომლებიც გაქრნენ ამ წიგნში არიან და შეგვიძლია მათ შესახებ ბევრი ისეთი პიკანტური და საინტერესო და სხვათა შორის ესეცაა ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს ყველაფერი მოწოდებულია ძალიან უბრალოდ ყოველდღიურობის ფორმატში და არა დაუშვათ რაღაც ისეთი მაღალფარდოვანი სიტყვებით. ძალიან დიდი მადლობა. ველოდები ამის გაგრძელებას და ალბათ ჩვენ კიდევ გვექნება საშუალება იმისათვის, რომ ვისაუბროთ უკვე თქვენი ცხოვრების არსებით მხარეზე და ამაზე ცოტა მერე ვიფიქრებთ. დიდი მადლობა, ქალბატონი ნინო ნიჟარაძე იყო ჩვენთან ერთად. ვაგრძელებთ გადაცემას და ახლა ვისაუბრებთ ფესტივალზე, რომელიც სულ მალე გაიმართება. ფესტივალი სალხინოს კამერატა 2015 წელს დადიანების სასახლეში დაფუძნდა და წლების განმავლობაში ის სამეგრელოს რეგიონში აი ამ მონაკვეთზე იმართებოდა და ქონდა დასავლეთ საქართველოს და მთელი საქართველოს მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელიც დაინტერესებულია კამერული მუსიკით, საინტერესო მუსიკოსებთან შეხვედრის საშუალება წლების განმავლობაში. წელს ამ ფესტივალის ცხოვრებაში, ესე ვთქვათ, ბიოგრაფიაში სიახლეა ფესტივალმა გადაინაცვლა ახალ ლოკაციაზე. ეს გახლავთ საგურამო, რატომ, რისთვის და რა იქნება წლევანდელი ფესტივალისთვის დამახასიათებელი და განსაკუთრებული. ამის შესახებ გვესაუბრება ფესტივალის დამფუძნებელი, ერთ-ერთი დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი შიო აბრაჰამია. საღამომშვიდობის, შიო. საღამომშვიდობის, მოგესალმებით, მიესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ საინტერესო სიახლე შემოგთავაზე წელს და ფესტივალმა გადაინაცვლა ახალ და განსაკუთრებულად დანიშნულების გარემოში სხვათა შორის. მადლობა თქვენ ტრადიციულად ინტერესის გამოხატვისთვის. აი ამ წლების მანძილზე თქვენი ტელევიზია, პირადად თქვენი გადაცემა ხათუნა ერთგულია ჩვენი ფესტივალისა და მიხარია, რომ ეს თანამშრომლობა წელსაც გრძელდება. როგორც თქვენ აღნიშნეთ, ესე იგი 9 წელი ამ ფესტივალმა იარსება მარტვილის მუნიციპალიტეტში, სალხინოს ყოფილ, როგორც ახლა უკვე ამბობენ, დადიანების სასახლეში, რეზიდენციაში, რომელიც დღეს უკვე საპატრიარქოს გადაწყვეტილებით მონასტერს წარმოადგენს და აი მონასტრის ტერიტორიაზე მოგეხსენებათ მსგავს ტიპის ფესტივალი ჩატარება, რაღაც გარკვეულ უხერხულ მომენტებს იწვევდა, მით უმეტეს მე არ მინდა ესე გამომივიდეს, რომ თითქოს ცენზურას განვიცდიდი, მაგრამ როდესაც გადაწყდა, რომ მაგალითად ჯაზური მუსიკა არ უნდა გაჟღერებულიყო, გადაწყვიტე, რომ დადგა დრო იმისა, რომ ფესტივალმა ამავე ნიშით, ამავე ტრადიციით, ამავე ჩანაფიქრით, სხვაგან ასეთსავე ძალიან მნიშვნელოვან კულტურულ, ისტორიულ ადგილზე გადაინაცვლოს, სადაც ასევე უცხო არ იყო მსგავსი ტიპის სალონური თუ უფრო ფართო მასშტაბის ინტელექტუალური შეხვედრები და დადიანების რეზიდენციიდან ჩვენ გადმოვინაცვლეთ ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმში, საგურამოს სახლ-მუზეუმში, სადაც წელს უკვე მეათე ფესტივალი, მეათე საიუბილეო ფესტივალი აღინიშნება. ასევე მრავალწლოვანი პროგრამით. ძალიან საინტერესო ფაქტორია, რომ მეათე ფესტივალი აღინიშნება უკვე ახალ გარემოში და ესეც რაღაც ახლის დასაბამია და ხო არ იქნება იდეაში საერთოდ ადგილების შეცვლა სხვადასხვა პერიოდში, შეიძლება ამანაც განსაკუთრებული ხიბლი მისცეს ფესტივალს. შესაძლოა, იცით, ალბათ საინტერესო იდეა, ასეთი ქართული, ესე ვთქვათ, ფესტივალების რუკაზე მსგავსი ფაქტი გქონია, მაგალითად, რეგიონული თეატრების საერთაშორისო ფესტივალს, რომელმაც ახლოს არის თქვენთან განსაკუთრებით ეს ამბები. ხო, როგორც ამ ფესტივალის ერთ-ერთი წარმომადგენელი ვიცნობ რამის ბიოგრაფიას, სხვადასხვა თეატრი მასპინძლობდა ხოლმე რეგიონული თეატრი გულისხმობთ. ამავე ხასიათის რეგიონული თეატრების ფესტივალს, რაც შეეხება ჩვენს ფესტივალს, ვინაიდან ჩვენ დავრჩით საგურამოს კამერა და კამერული მუსიკის ფესტივალად, ვფიქრობ დღესდღეობით აი ამ ჟანრით უშუალოდ კამერული მუსიკა, კამერული მასშტაბით რეგიონულ ფესტივალებს შორის მე მგონი საგურამოს კამერა და ერთადერთია თუ არ ვცდები, იმიტომ რომ კამერული მუსიკის ფესტივალები ამ სახელწოდებით დაარსებულა
სხვადასხვა ქალაქში, მაგრამ მათ შემდგომ ესე ვთქვათ ჟანრები გააფართოვეს, მასშტაბი გაადიდეს, სწორედ გააფართოვეს და ვფიქრობ, რომ აი გარემოს, რომელიც ახლა დღეს განსაკუთრებით დღესდღეობით ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის აი ამ ძალიან ლამაზ ეზოში ბახშია, ეს კამერული მუსიკა ძალიან კარგად და ჰარმონიულად ერწყმის. თუმცა იტოვებთ ყოველთვის სინოპტიკურ საფრთხეს. თანდევია ხოლმე. ამ საფრთხის წინაშე თქვენ წარმოიდგინეთ, ახლაც დგავართ, იმიტომ რომ თბილისი, არ ვიცი დასავლეთში რა ხდება, მაგრამ აღმოსავლეთ საქართველოს ძალიან უღნალექია. აი ხა რიცხვებს რო დავხედე, მაშინ გამიჩნდა ეს აზრი. შესაძლოა ამიტომ არ გაგვიმართლოს, მაგრამ აქვე კარგი, ესე ვთქვათ, იდეა მომაწვა, ინსპირაცია მომეცით ახლა თქვენ ამის გასაჟღერებლად. სასახლეს ილიას სახლ-მუზეუმს მოგესალმებათ, აივანი უშვენიერესი ულამაზესი აივანი აქვს. წვიმის შემთხვევაში მუსიკოსები იქ განლაგდებიან, ხოლო მაყურებელს, რომელთაც უკვე შეიძინეს ბილეთი, თხოვთ ადარიგისთვის ლამაზი და ფერადი ქოლგები თან და ესე მოუსმინონ არაჩვეულებრივ კამერულ მუსიკას. მაგრამ იმედი მქონიოთ, რომ დაინდობს ამინდია ამ 3 დღეს იქნება შესაძლებლობა, რომ მაქსიმალურად შეძლოთ კომფორტულ გარემოში, იმიტომ რომ როგორც არ უნდა ველაპარაკოთ, კლასიკურ მუსიკაში ჭირდება კომფორტი. კი, რასაკვირველია. მეტად აკადემიურ, ესე ვთქვათ, კამერულ მუსიკას, რომელიც მართლაც აი ინტელექტუალური წრეებისთვის იყო ყოველთვის განკუთვნილი. დიახ. და აი აქ ეხლა მე ვხედავ ჩამონათვალს, უბრალოდ არ ვილაპარაკებ კონკრეტულად, მაგრამ რა ფორმატი ხო არ არის რამე წელს განსხვავებული მონაწილეებსაც გულისხმობ და ჟანრობრივი კუთხით. რაიმე ახალი ხო არ გვექნება. ზუსტად შევინარჩუნეთ, ესე ვთქვათ, ის ნიშა, რაც თავიდანვე გვეჭირა კამერული მუსიკისა, შესაბამისად, აქ ჩართულია როგორც ვოკალური კამერული, ასევე ინსტრუმენტული კამერული მუსიკა, მაგალითად, პირველ დღეს მხოლოდ ქართველი მუსიკოსები არიან წარმოდგენილი. პიანისტი სანდრო გეგეჭკორი, საფორტეპიანო მუსიკა იქნება დასავლეთ ევროპული და ჯორჯიან სიქსი, ქართული ვოკალური სექსტეტი, რომელთა რეპერტუარშიც ასევე ქართველ კომპოზიტორთა, ესე ვთქვათ, პოპულარული საესტრადო სიმღერებია სოლიკო გოგილაშვილის მიერ ინტერპრეტირებული და არანჟირებული 6 ხმისთვის. აი მეორე დღე მთლიანად ეთმობა უცხოელ მონაწილეებს, კამერულ შემსრულებლებს, მათ შორის ეს გახლავთ პირველი დუეტი იტალიიდან, ძალიან საინტერესო აკუსტიკური დუეტი სინთეზია კლასიკური აკორდეონისა და გიტარის და ამავე დღეს გერმანიიდან სტუმრებიან და დაუკრავენ ვალტორნის კვარტეტი, FM კვარტეტი. ეს ძალიან საინტერესოა. საინტერესო შემადგენლობაა, რასაკვირველია და აქვე აღნიშნავს სიხარულით, რომ ჩემი თაობის ქართველი გერმანიაში საკმაოდ აღიარებული მუსიკოსი ხელმძღვანელობს ახლა ამ შემადგენლობას, ეს გახლავთ ირაკლის ანდარაშვილი და სწორედ აი ამ ირაკლის ინიციატივით არსებობს აი ეს ვალტორნის კვარტეტი გერმანიაში და დასკვნითი გალა კონცერტი, უпростоრად დასკვნითი კონცერტი 21 სექტემბერს, ეს გახლავთ ჩვენი საამაყო ორკესტრი ჯორჯიან სიმფონიეტა, თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრი, საქართველოს სიმფონიეტა, რომელთანაც ერთად სოლისტის რანგში წარსდგება ბელგიელი სომეხი ცნობილი ჩელისტი სევაკ ავანესიანი და ისინი ერთობლივად შემოგთავაზებენ სწორედ დასავლეთ ევროპულ ასევე ინსტრუმენტულ მუსიკას. აი ეს არის სამდღიანი პროგრამა, სადაც მაყურებელს შეუძლია სურვილი შესაბამისად არჩიოს ვოკალური თუ ინსტრუმენტული სიმფონიური მუსიკის დღეები. ძალიან დიდი მადლობა. შიო, მე ვფიქრობ მაყურებელს საინტერესო დღეები ელოდება და სიამოვნებით ვისაუბრებთ ფესტივალის დასრულების შემდეგ უფრო მეტი დეტალის შესახებ. დიდი მადლობა. დიდი სიამოვნებით შეგერთებით მეც და თქვენის ნებართვით მე მადლობას გადავუხდი ჩვენს ახალ მასპინძლებს. მინდა მცხეთის მუნიციპალიტეტის მერია აღნიშნო, მათი ძალიან დიდი გულთბილი მიღება ბატონი მერისა და მუნიციპალიტეტის დელეგატის დიმიტრი ზურაბიშვილი და დიმიტრი ხუნდაძე, ადამიანები, რომელთაც დიდი სიხარულით მიიღეს ფესტივალის იდეა და რასაკვირველია ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი. ბატონი ანდრო ბედუკაძე, რომელიც ძალიან გვერდში უდგას აი ამ მოკლე პერიოდში უკვე ჩვენს ფესტივალს და რომ არა კულტურის სამინისტროს ესეთი დიდი მხარდაჭერა, ალბათონ თინათინ რუხაძესაც მინდა დიდი მადლობა გადაუხადო. ვფიქრობ გაჭირდებოდა მე-10 საიუბილეო ფესტივალის ასეთი მასშტაბური პროგრამის შედგენა და ძალიან დიდი მადლობა ყველა მხარდამჭერს.
ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენ საუბრობდით სალხინო კამერატის შესახებ. ბოდიში სახელწოდება აქვს სწორად უკვე ხო? საგურამოს კამერატადია. საგურამოს კამერატის შესახებ და ჩვენი სტუმარი გახდათ შიო აბრაჰამია, ფესტივალის ერთ-ერთი დამფუძნებელი და სამხატვრო ხელმძღვანელი. დიდი მადლობა შიო. ასეთი იყო დღევანდელი არტ ექსპრესი. მე გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით მომავალ სამშაბათამდე.